მოგესალმებით, ბატონო ბუდა კალბატონებო, მზიური ბათუმიდან, მზიური აჭარიდან. მოგელოცავთ მარიამოვის წინვალებს დღესასწაულს ყველას. Და მინდა განვაცხადო, რომ სიამოვნებით ვერთებ მსოფლიოს მასშტაბით არსებულ საქველმოქმედო აქციას სივი წყლის შხაპის მიღების შესახებ. Ჩემს გვერდით არის ჩემი მეგობარი Yes, she has to love Chemi Secundant is Bovalobas. I am the Sakopo Sakriano Bashida. Erta was Lut, I am the Sakopo Sakres. Maminda Sheva Sulo, Chem Megobrevis, Mari Berishwilis, Tata Zamana Shwilis, Keti Gogobadis, Lasha Gogorelianis, Sabdul Davaleva, Chemis Krim, Mindam Sakreshi Gamutio. Როსული საგარეო პოლიტიკური ორიენტაციის სახე და სიმბოლო ირაკლი კეფიანი ამ საქმეში და პროამერიკული და პროდასალური მანჰეტენის მიმართულების სახით საქართველოს ეროვნული გმირი ბატონი ჯონ მაკეინი და დასასრულ ჩემი ძმა და მეგობარი ჩემი უახლოესი ძმა ნიკა გრიგოლია და აღვასრულო აი ეს დიდი საქმე თორნიკე დაიკავია ადგილი შენ დაიწყე სამამდე და მე შემოვასრულო Eu tô aqui.